გადავიდეთ ჩვენს ტრადიციულ ინტერნეტ რუბრიკაზე, როგორც მოგეხსენებათ, ყოველ 4 შაბათს საღამოს ჩვენს Facebook და YouTube გვერდებზე იდება შეკითხვა, რომელსაც თქვენს ახალისო პასუხებს სცემთ და რა თქმა უნდა, მინდა წარმოგიდგინოთ დღესაც რამოდენიმე მათგანი. ამ კვირის შეკითხვის არსი კი მდგომარეობდა შემდეგში, რას მოგვიტანს 2020. და ვინმე გუგსონა წერს ხახსა და კარტოფილს ოღონ სადღაც ოქტომბრისკენ. ცოტა ხალხო რა მინდა რომ გთხოვოთ, იცი, გავშალოთ ფანტაზია. მარტო და ხახსა და კარტოფილს მიამატე ბოლოკი, იყო სტაფილო, რა ვიცი, რაღაც. ვინმე სტანჩიმ ბოზი მეიტანოს, ოღონ მეიტანოს აღარ შემიძლია. რას მომიტანს რა? ვინმე ბრიკლენდ, რას მოგვიტანს 2020 ჯერეს, აბა რა ვიცით, ფავრობა გყავს მისახედით, ტყუპი წიხლით, ნახტომით, გადამგდები გადავაგდოთ, მოვაშოროთ ამ სოფელს, შარაგზაზე გავაცილოთ საახალწლო მაშხალით და გავდევნოთ ამ ქვეყნიდან ჯოჯოხეთის დესპანი. ცოტა ადრია ქამას მე მგონი ახალ საახალწლოს დაწყებული კეიპი. გვანცა ვარსემაშვილი, 2020 დგება, გვიხარია ყველას ერთად. იმედია ამ წელს მაინც აგვიხდება ჩვენ ოცნება, გვეღირსება საქართველო ძლიერი და ჭეშმარიტი, თუ ბიძინას არ მოუნდა გადატანა დედამიწის. აქ შედარებით ცოტა რითმა ეს გვია შემოესრო, იქაც სვამს, ესეც იქ სვამს. ზემოთ აღნიშნული ოკეიტო. საინფორმაციო გვერდი ხაშური. ხაშურს 2020-ის გვერდსაულის როგორც ახალმა ცენტრალურმა გზამა ხვარა. სანერვიულო, ჩემი არ ყოფნის, რატომ მიმატებს ხაშური? ონისე ეხლაია. თქვენ კიდე მოტანა გინდათ, გაგისიდათ ღაბაბი, რითმებიც გააძვირეთ, თქვენ გაგიხმეთ ქამაბი. სავარაუდოდ კაცებზე საუბრობს, ხაბაბი რა ხარ ახსენა. მაგრამ ხაბაბი რასთან, ხაბაბი ვითომ რა? ყური ალბათ. ნონაბებია, რას მოგვიტანს 2020 წელი? მექმარს და ახალ ყურსასმენებს. პირველი ჩემი ირგვლივ ყოფებს და კეთილი მსურველებს აწყობს, მეორე მე. და დღეისათვის ბოლო ასეთი დავით ჯგერერაია. რას მოგვიტანს 2020? დადგება რო? აი ამ ოპტიმისტურ ნოტაზე მინდა ჩვენი Facebook რუბრიკა დავაყროთ.